მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვიმყოფებით მიტოვებულ ტყეში. სადაც? დღევანდელ ვიდეოში 8 იუთუბერი დაუპირისპირდებით ერთმანეთს. გუნდები იქნება ორ ნაწილად დაყოფილი, ჩრდილოეთის გუნდი და სამხრეთის გუნდი. და გუნდების მიზანია გადარჩენ უღრან ტყეში და გაუძლონ იმ ველურ პირობებს, რომლებიც მათ ტყეში ელოდებათ და თამაში იქნება გადარჩენაზე. გამარჯობათ! ხმაური. ვაი, მეთქი კიდან იყო რაღაც ხმა ის. დღეს იუთუბერებისგან მივიღებთ ჩელენჯები გზადაგზა დაგვეწევა. ზის ამოსვლამდე ვიკრიბებით ამ ლოკაციაზე. მოსულა რომ არ ამოვიდეს ახლა საერთოდ არასდროს. აბა, წარმატებები. პირველად ავარდო მე და შენ ერთად არა ვარ. ეხლა ნახე, ცოტა ისე ვიაროთ, რომ წინ ვინც მიდის. ნებისმიერ რა უკან ტოტი არ გამოიქნიოს რაღაცა, რა ხوازე ხარ დაზუზა. გაგიძღები. ბატონო თავი. გვინდა ჩვენ გაგვიძეხი ეხა და საით მივდივართ ამ უღრან ტყეში რომ გავიყინეთ. წინ ჯერ. ბატონო, აქ რო ის გაგვეჩითოს ეხა მგელი. აქ ხევია და ჩანჩქერია მე. რა არის? ჩანჩქერია ხო? ანუ ჩანჩქერში გვაგდებდი დავით? ხო. აქ არის ტურა გელი დათვი მელა. არა ეს. ბატონო დავით, კომპასი ხო გახლავს თან? კი. რა დაგვიჯდა? ფანარი. აუ, დრო არის, ბიჭო, დროზე სწრაფად მიდის. მოდი. დრო აღარ არის ფიქრის. მე შენ უნდა დროს. თობს მოვისი და კიდე ერთხელ ვიტყვი რომ შიტყვიადებს და ხილად. ნუ არის ახლა რა. ისე დღეს მაგარი წვიმიანი ამინდი კი დაგვიმ ხო? და ისეთი არის, სველი ამინდი არის და ძალიან გაგვიჭირდება ცეცხლის დანთებაც. არა. პროფესიონალდე. 2 წუთში ცეცხლი იქნება. ვაიმე. დავით დაგველოდე. ხელი მომეძმო. მეომრები, სარტოვი ხიდაში მოვალთ მალე. აბა კარგად. აი. ეს არის გუნდურობა. ოპა, ეს არის ყველაფერი. ეს არის ქართველობა. ეს არის. არ დამოგო, თორე მომესტილი. ეს არის ნამდვილ. მეომარი წავიდა ქართველო. აი გაბანა. ჩვენ ვარშე ტყეში როგორ იქნებით ისი 100-ია. სხვათა შორის ბატონი ზურა იყო პირველი იუთუბერი, ვისაც უყურებდი. საერთოდ ყველა იუთუბერს ამას ეუბნებიან რომ მე კი, ვიცი, მაგრამ მე მართლა მასე ვიყავი. არა, ეხლა რა არის? ზოგი რას უყურე. მე მაგალითად იმას უყურებ, რა ქვია. პოლეჩუდეს. მოკლედ ბიჭებო, ძირიდან არის დამპალი შეშა. ვერავიღებთ. უნდა მოვუჭროთ ყველა ვარიანტი. მაგრამ რამე გვაქვს მოსაჭრელი? გაქვს რამე წამოღებული. დიპლომატი. აფლა. ო, პატარა ცული. ო, გაიხარ. აი ეს უკვე სხვა თემა. აი ეს მეომარი. ჩვენ რა უნდა ვქნათ ისა ბატონო დავით, რა ვქნათ? აბა დაგვავალე. მიწა მოამზადე. მიწა მოამზადოთ? კარგი. აბა! ვიდით ბიჭებო, ვიდით. აბა! წამოდი მოვჭრა. აუ ბიჭო მიმი. ნელა. საუ. მიმიშვი რა. ხიჩა ხავი. მისუთ ხარ შენ წერა. მიდი. შო. აბა რა. მოგეცათ აქამდე ბრატ. ესეც უნდა დავჩეხოთ, ხო ვიცი? წაქცეულ ხეზე პატარა ისინი გამოშვერელები რო იყო. ეგენი უნდა მოვჭრათ. ხო. და მაქედან ბურბუშელები გავაკეთეთ, რომ ავოთ მე. ოპა! მალე გთხოვ. მაიცა ჯერ ცელოფანს და. ცელოფანი, ჯერ ბავშვი მიმიშვი. რა ბავშვი მიმიშვი კაცო მოიცი ეგენ. მეგობრებო, ეხა ცეცხლს ბოლომდე დავანთებთ და უკვე ნახავთ ერთ-ერთი იუთუბერის გამოგზავნილ დავალებას. ახლა მიიწვევდი, რა როგორ ტემპიცავი და? ხიტას გამოგზავნე. ვა. ხიტასგან დავალე. ხიტა რაღაცა ჭკვიანურს გამოაგზავნი და. ახოთ აბა რა იქნება ეს? არა, თუ წაგეკიდება გეტყვი. გეტყვით თუ რა. გამარჯობათ ბიჭებო. თქვენთვის მე მაქვს ასეთი შემოთავაზება. თუ ჯამურად გააკეთებთ 150 აზიდვას, როგორც გინდათ ისე გადაინაწილებთ. მაშინ საჩუქრად მიიღებთ მაჩეტეს. საერთაშორის მე face control-ო გამატარა ელციმ ხო? არა ვიცი რა გაუშხრეკი ვარ რა. ო. სიჩივეზე. ოპა! რა იაგერი გააძრო. მაჩეტეს რომ მოვიგებთ, მე აღნიშნოთ. ვიღარით ის.
17 შენ არ დაითვალე მე დაგიფი არ დაიღავ და 20 აუა მერია მიდი, კარგად მიდიხარ, მანე 60-მდე წახვალ შენ. 60 აჰა მოდი 160 გავაკეთოთ 100 საპატიცო არა პრობლემა ბატონო ზურა წეგანი ისე შენ აკეთე ხო არ გეტყობა. ერთი რანაირად ვერ უნდა გავაკეთე 50 ისე იქ ჯარში რო იყავით, ჯარში გავაკეთე დამიძახა გაგინდეს იქ 50 სერჟანტმა რო დამიძახა და რო დამიძახა სულ დამოუწყდა ხო ის რა უნდა მეთქვა გამოვედი და ესე გავაკეთე და გისმენო და დაწე ისე არ გაგწირა სხვადასხვა 50 შენ გაკეთე მინდა. არა ლუკა თავისუფალს ეკავაზე როგორ იქნება და ბოლო 10 ხა ჰიტა საპატვიცემულოთ 160 დავუმგვალოთ კაცი სიო ეგ არის 160 გავაკეთეთ ჰიტა ძმაო 150-ის ნაცვლად მაჩეტე ოპა სესუსამ გამოგოგაი სამო ჩემ ძმებს სიცოცხლე. იმედია კარგს ატარებს რაში ძალიან დიდი ეჭვება, მაგრამ მე მინდა მოგიშველიოთ. ვერ გამოგიგზავნით საჩუქარს ჩელენჯის შესრულების გარეშე, ასე რომ ჩემი ჩელენჯი მდგომარეობს შემდეგში. ნახევარი საათის განმავლობაში უნდა გაატაროს ფეხებს შეშველი. ფეხებზე რომ გაიხდით, მინიმუმ 300 ნაბიჯი უნდა გადაადგათ ფეხებს შეშველი. ამ ვიდეოს რომ მივიღებთ, ჩემგან მიიღებთ საჩუქარს. ოფერი კაია, მაგრამ ვიღაცა უნდა გაიწიროს რა. მაქსიმუმ ანუ 300 არიან რომ გავიკეთე ისე მტკიცი. აი დედაჩემი რომ იყურებდა ეს ახლა ვაი ლევანი მიშუცო. ვაი დედა. მოდი ამასობაში. ქიმერა მათოს და მე გავცვლი. სო კოსტალიონ ბიჭებს დავსავაჩე ჩაი. რა მიდოდა თო? რა გვერდში დგომა, რა ერთობით. ჩვენ ხიდეშა წავიდა მეგობრები, მაგრამ თვალს ვადევნებ. გავიყინე სენსუს რა არის? არ ცხენი შეხედე თო. ერთი 100 ნაბიჯი გავიარე სენსუს მა. გავიყინე ბიჭო რა არის ეს თო? ბიჭო არა, აქ გლები მოდიან. რა? გლები კი არა, რაღაც ხმები კი იყო იქ თო. ეს რა არის ბიჭო გავიყინე. კარვის ჩელენჯი შესრულდა და აირდროპს ველოდებით, რავი, გამოგვიგზავნე. სენსუს. ოპა! არის! ეს ბოლივუდია, ეს ბოლივუდის არა. რავით მალე გახსენი ცუდათვან. მოგეხმაროთ ქიმეთ? არა დაიკიდე. აბა რა ვშვები? აი ესე გაწიე. აჰა. ოპა! ეხა უნდა დავჭიმოთ. როგორ? დავაი დავჭიმო. როგორ? სამწოდე მაინც გამოეგზავნა ჰიტას. წაიღე. ავიყინე ცუდად ავარტო. ესეთი ადამიანისგან ეს გახლავთ ლაშა გელაშვილი. სალამ მეგობრებო, ტყეში გადარჩენისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის რესურსების სწორი გადანაწილება. მე კი გიგზავნით ყველაზე საჭირო რესურს სასმელ წყალს, მაგრამ ამ წყლის მოსაპოვებლად თითოეული გუნდის წევრი უნდა დადგეს პლანკა პოზიციაში, იდაყვებით ძირს და ყოველი 1 წუთის გაძლებით თქვენ გამოიმუშავებთ 1 ლიტრ წყალს. ვნახოთ, რამდენ ხანს გაძლევს თითოეული თქვენგანი. წარმატებები. ანუ ტრაკი სადაა გაქში. ეს რა შვება? მიახლოვე კამერა ხო? თუ რა არ გამოვარდეს. ბიჭო უკან ვინმე ხო არ არის გახედე ხიდე. ტრაკს ნახე რას უშვება ბიჭო? ხიდე. ფეხი მეტკინა. მეფსია. რამდენი ხანია რაც თქვავთ? 1:40 წამი 20 წამი გოტყვია. 20 წამი ჩაუს ბატონთან ხურატ ეხავს. შენ ოიც მე კიდე შემიძლია თო. მე 1 წუთი 1 ლიტრა მაქვს. აი მე და ბატონი დავითი. დავაი ბატონი დავითი და ქიმერა არიან ის. მე მგონი კიდე ჩელენჯი მოგვივიდა მეგობრებო, რადგან ბატონმა დავითმა შეასრულა პლანკა ბოლომდე და ქიმერასთან ერთად ყველაზე მეტი გაძლო, მშრალ კვებას გაწვდით. ო ბატონო დავით მე ვარსები. დავით ეს რა არის? გეხოცები? ხურის ისენი არის? აბა? სანთებია, ასანთია. ასანთია? მე ხურის ისენი ასანთი საჭიროა. პაშტეტი არის. ოპა, ხო არ გაგისწორდებათ ბეკო. ო, ბეკონი გააძრო, დავი. აი მე სული. ნახე სული. ჩემი აზრით ეს ტერმა შემოგვიგზავნა, რომ აქ დავიხოცოთ. გავხსნათ და გავხსნათ. იქნებ რამე საჭმლის თემა იყოს. ხერომ გამოგვიგზავნა. სამი ბიჭებო, ალბათ ძალიან მოგშივდათ და არ დავწყვეტ და ერთი ნივთი გამომიგზავნა თქვენთვის. რაც ვფიქრობ, რომ ძალიან გამოგადგებათ. ცხოვრებაში სამი რამე უნდა გააკეთო. ხე უნდა ჭამო. აი კუსოკი ამერჩიეთ ახლა. კაიჭლე. ძალიან ტკბილია მართლა. ესო გადავყავო რა იქნება? შეჭამ. ძალიან კაია. რატიო? ო! დააზანზარა რატი ტყე. სისატურა. სიზატურა რა არის?
გადი თორა იქ და ეგა? აი ის არას ნიშნავს. თორა ქშიოს პონდია რაღაც. მაინც ამერიკელები როგორ ძახიან კუკარიკუს. კოკადუდულუდუ. არა, ჩვენი ის ჩაგვეთვალა, ხევჭამეთ, ჩვენივრად. ეს ჩათვლილია. აი ხარ წარმონი კაროჩი. ჩავიდე? იმით ამოვიტან, იმ პაკეტით. არა შენ რა, დავიბინები? არ დავიბინები? აბა, წარმატებებს გისურვებ. გაიხარე. ჩემო მეგობარო. გაიხარე, ჩემო კარგო, მივდივარ აი წყალზე ეს რაო, კაცი მიდის წყალზე, ხავს წყალი გჭირდება. და ყველაზე მაგარი რა იქნება ისი აქ რო გახვრეტილი იყოს ეს. წყალს თუ ვერ მოიტან, საერთოდ შეგიძლია არ მოხვიდე. აუ, აქეთ ამოსვლა ძნელი იქნება. ნახე, რითი უნდა მოვიტანო წყალი. არა, იმენა ახლოცა აქა. კი, ეს ადგილია. კლდე არის გახეთქილიო, ესე მითხრა. ზედვე მიადგებიო. იმენა სულთაა ძმა. არხის სპონსორია IT კომპანია ByteLabs, რომელიც თავაზობს web development-ს, ბრენდირებასა და თანამედროვე რეკლამის შექმნას. კომპანია ასევე უზრუნველყოფს AI სარეკლამო გადაწყვეტილებებს და კომპიუტერულ სერვისებს, აწყობას, განახლებას, ოპტიმიზაციასა და შეკეთებას. ByteLabs, სანდო პარტნიორი ციფრულ განვითარებაში. დაუსტინო. დაუსტინო. მიდი, რაღაცა სასპენიც მაქვს 1-2. ჩუ! გელია ბიჭო მე მგონი. ანუ დედალი მგელი ვიდა რო ხდება ხან მამალი მგელი ნახე კიდეშ სმა. აუ ამით აბა მომდე აბა მომეკარეთ იმ ფილმში რო არის ქართულში ჩუ ძაღლის ძაღლი კი რაღაცა არის არა რაღაცა მომიფარე დავით თუ ეჭველი ჭმა დავით ეგ იჭრო უჭველი მანახე აბა მასუნი რა ამაგაუ ავხედავ ჩასული მანახე უჭველი ჭმოა წესი დესა ჭამე ბიჭო ხო არ მოგატყუეთ ბავშვი ყველაზე ის დიდი ხია ძმაო მეთა დანგემრიელია დავით არა გემრიელი არის მართლა გეუბნები მართლა გემრიელია დავით ის ხეზეც იმას შვება ნახე ის ესეთი გემრიელი დავით ესეც მაგრამ აი ესე რო ხოცი დავით აი დავტოვოთ და მე წამოვიდა დავით აბაფეხით მიდი ოპა ვაიმე ჩამოასხი უნდა ჩამოვატაროთ შევსვავ და დაგისხავ მიდი გაუმარჯოს რა ჩვენ გაგვიმარჯოს ყველას ერთად კარგად ვიყოთ მაგრად ვიყოთ კარგი საქმეები ვაკეთოთ რა ვიცი ხადალია ე ისეთია დაგაფიქრებს რაღაცეებზე კაც ცეცხლი გიზდება კიდე მეგობრებო გაინტერესებთ ეს საჭველი საიდან მოხდა აქ ბატონი ზურას YouTube არხზე გადაბრძანდით და იქ იხილავთ კარგად იყავით მაგრად იყავით ჯანმრთელად იყავით და სულ ერთად და კარგად და ბედნიერად ვიყოთ რა და ვშვიდობთ აბა ამინ ვინც ამ ვიდეოს უყურებს ამ წამს ყველა იმ ადამიანს გაუმარჯოს კარგად იყავით მაგრად იყავით მოდი ბატონო ზურა ამ ჭიქით გაუმარჯოს პატარებს ბატონი დათოს თამადობით კარგად იყვნენ ჯანმრთელად იყვნენ ბედნიერად იყვნენ მეც ორი პატარა მყავს ორი შვილი და ყველას რა ვიცი მეც ორი იმაზე პატარას ვეღარ მოზვერი ვით ხო და პატარებს გაუმარჯოთ საქართველოს იმედს და რა ვიცი სულ ჯანმრთელობა ბედნიერება და სულ უკეთეს და უკეთეს საქართველოში ეცხოვროთ გაიხარე ცხოვრება აბა ამინ რაიტი საღიზოს მომოდა კი გამეღიმა რაზე გამეღიმა იცი ამას ხო თვით გადარჩენა ქვია რა როგორ კბილა აქედან ისა არაფერი არ გვაკლია ჩემი აზრიდან დავალება იუთუბერისგან და გიგა ბიჭებო მოგესალმებით პირველ რიგში მინდა გისურვოთ ბედნიერი და მშვიდობიანი ლაშქრობა რაც შეეხება ჩემს საჩუქარს ჩემი მაღაზიიდან მინდა გამოგიგზავნოთ ბრენდული ძალიან კარგი ხარისხის საწუნრები იმ შემთხვევაში თუ ამიდი გაუარეს და იმედი მაქვს მოგეწონებათ და გამოიყენეთ ამ საწუნრებს სხვაგანაც ამ ვიდეოს გარეთ ხოლო რაც შეეხება ჩემს დავალებას ის გუნდი ვისთანაც იქნება ყველაზე წუწუნა ადამიანი ვინც არიდებს თავს დავალებებს და ასე შემდეგ დააბით ხეზე თოკით ან წებოვანი ლენტით 30 წუთის განმავლობაში ზოგადად ნახე მე ფეხში შოლოვიარე კასტელებით მუხლი ნაოპერაციებელით ბატონმა დავითმა პრანკა ბოლომდე გააკეთა ქიმერამ ბოლომდე გააკეთა ხეც გაგვასინჯა გვაჭამა და ჩემი ხმა იმას რომ რევაზამა დაობათ მოდი აი ბატონმა დავითმა თქვას და მე მე გადავწყვეტ რა დაიჭირე კარგი ბიჭო აბა კარგი საწვიმარს რა უჭირს ხიდეშ მაფიქსირე ეგრე შენი ვიდეოს ეს არის დავით ანუ სო ხელებით მიკრული გაქვს შემოწ კარგი ბევრი ურა ხო არ დადის აქ
არ ვიცი ვერ გეტყვი. აი კიდე კაცი. ეხლა რაღაც ხმები იყო, მაგრამ არ ვიცი. ჩემ ძმებს თავარია საწვიმარი კონდეთ და მე ავიტანე. ოპა! ჩიტო გურიტო, ჩიტო მარგალიტო და ბიჭებო! ო! რაღაცა ყურში რაღაცა ხმა მესმის. ო! რაღაცა ცუდი ხმა ისმის უკრინდან და რამდენი არა, მოვალთ ეხლავე. რამდენი წუთი დარჩა? ბევრი. ეს არის ძმაკაცობა რა, საწვიმრის გამო. შვენიერი ძმო, ეხლა დავჩნდეთ ეს ხო? კარგად გავთ. რაუ! ძმებო! ბიჭებო! ხიდეშ, მეორე ფეხს მოგამტრევ თუ გადავრჩი. ხიდეშ! გამიხوار გვეჭამა. წამშევიდეთ. ო, რევას მოვალ ეხლა. რა მოხვალე ხავე, შეშიმა კარტოფილი კი არ ვარ, რო დავიწვა მიშველე, შეჭემა. ხიდეშ! კაი, მე თავარია რომ ბიჭები ახლოს არიან და რო რამე გელი რო შემომიორდეს მე წარ. ხოიმე. რაღაც ხეწავიდა თუ მეწავედი. რევას ხო თბილად ხარ? მაგრა ძმაო, ჯიგრები ხართ, ბიჭებო, საწვიმარი შეგერგოთ. ბატონო დავით. მამა თქვენს მოუყვები ყველაფერს. მოდი ახლა ბიჭებო, გადავინაცვლოთ შემდეგ დავალებაზე და ვნახოთ შემდეგი იუთუბერის ჩელენჯი რა არის. ეხლა კაი იქნება რა მე 4 ხმაში იმღერით ან 3 ხმაში. დაბდო ბიჭებო, მოგოთ სალამი ეს ვიდეოში. ესე იგი, ესე დავალებას გაცილოთ ეხლა მე. თითოეულმა უნდა გააკეთოთ ცხოველის იმიტაცია, მოძრაობები, ხმები და ასე შემდეგ 20 წამის მანძილზე და თუ ამას იზავთ, მე შემიძლია გამოგიგზავნოთ თქვენ მწვადი. ჭოტი გავაკეთოთ. აუ, ზაღლი. აი, ეგრე, აბა. აბა ტურა რო გამაკეთებიეთ? გელს გავაკეთებდი ბიჭო? ველი მაგიტო ავირჩიე რომ ჭუაში ვიფიქე ხმას არ გამოსვლა. რაღაცა მაგრად გავაკეთებდი, ხო? გელი გავაკეთებდი, კიდე? ასე კეთდება გველი, ვინც არ იცით. ესე უნდა დავწვეთ. მოდი ისეთი გველი გააკეთე, პროსტა რო წევს და არ მიდის ძმა არსად. ოგრას ვიზავ, ძმა. თუ გინდა ჩვეულებრივი, თუ გინდა მყარი გველი გააკეთე ძმა. ოგრას ვიზავ. შენ ჩაბერე მაგაში? ამოდი. ესე გააკეთე. ენასამსარი რა. აბა იმედია გაგიხარ და ჩემი დანახვა. გაგახარებს ღმერთი ძმა. ძლივს არ გავთავისოთ ბიჭები. აჰა, თავისუფალი ბლო. რამდენი ხანია აქ ვართ? უო. ოპ, ჩემი საწვიმარი სად არის? პარკზე. ეს არის? ხო. რა საწვიმარია? გაგათმოთ ცოტა? საკაიფოდ. აი ერთი მარტივი გაკვეთილი ვისწავლე. წყეში რო აღმოჩნდები, ხე უნდა იპოვო და გადარჩევი. ვინ არის შემდეგი? ოჰა, ზიპო. ზიპერა? შემდეგი არის ზიპერა რაღაცა მაგარს გაჩითავს. ზიპო, ნახე რა მაგარი სახელი დაუძახა. გაუმარჯოს ბიჭებიტო. ვიცით მებო ძალიან საშინელი ამბები გელოდებათ ტყეში და მარტივი არ იქნება. დამერეკეს მითხრეს ყველაფერი და რა ვიცი გამძლეობას და მხნეობას გისურვებთ და ჯერ არ ვიცი რა გაქვთ გავლილი, მაგრამ წინ დარწმუნებული ვარ საშინელი ამბები გელოდებათ რა. რაც შეეხება საჩუქარს, უფრო ჩემს ბიჭებს ვეტყვი არა. ყველა ჩემი ძმები ხართ, მაგრამ უფრო რატის რევაზას და ჩემებს მოკლედ რაიდგაისის კომანდას ვეტყვი რომ მაგრად მომენატრეთ ძმო. დიდი ხანია უკვე ბათუმში გამეწელა აქ გაჩერებაც, მაგრამ არა უშავს და მეგობრებო, რაიდგაის სახი, რომელიც არ დაუთავრებიათ როგორ იძახის მაგასაც. რევაზი ტირის და რაიდგაისი, რომელიც აუცილებლად გამოსაწერი არხი არის და მალე ჩამოვალ თბილისში და მალე გნახავთ ყველას მოკლედ რა. გულში ხართ, მიყვარხართ ძალიან მენატრებით და რა ვიცი, რაც არ უნდა იყოს ძმაო, კი იცით რომ ყოველთვის ჩემს გულში ხართ, სადაც არ უნდა ვიყო, ჩათვალეთ ერთი პატარა ზიპერა სულიერად მან ყოველთვის არის რა და რაც შეეხება საჩუქარს, ძალიან მალე ჩამოვალ თბილისში. ვიცი რომ ყველაზე მეტად გაგახარათ ამ ამბავმა და გაკოცეთ და მიყვარხართ მოკლედ რა. ოჰა! აი ძმა, ეს რაიდგაისი. შეგენაცვალე. ეს რაიდგაისის კომანდას და დანარჩენებს ამ საჩუქარს კიდე 1-2 კილოს ამწვადეს შეემატებია. არა, პრობლემა. ცოცხლები ძმა ხარ, ზიპო. იდეალური საჩუქარია, ჩამოდის კაცი ბათუმიდან თბილისში, ჩვენს მოგვენატრე და ანუ რა გამოდის ახლა რომ ანუ იდეაში ამ დავალებაზეც მწიჭკა გამოდის, ხო? ავტომატურად, ხო? სადღაც 1-2 კილომეტრით აქეთ ვართ, ხო თუ არა, მაგდენი არ იქნება. 2-3 იქნება დავით და პლუს მინუს. ხო, 3.5. ხიდეში მაგ ფეხით რომ შენ ამდენი კილომეტრი გაიარე ძმა, რავი. აი არ ვისახურებ რომ 15000 ლაიქს და გამოწერას იმსახურებს ხიდეშა ხალხო.
ქიმერამ რა ვიცნაო, ვაფშე დახურა. რა YouTube-ი ჩაფარა. ქოხთან მოვედით, სადაც უთხარით რომ. აი, გავიზდეთ თან. მოდი ქოხში შევიდეთ, რო არ ქოხში გავიშინო შევიდეთ და ბიჭებიც მოვლენ და იქ უკვე. შევიდეთ. ცეცხლი ჩაქრება, შევამოწმოთ და ნელ-ნელა უკვე ბიჭებისკენ წავალთ რომ შევიკრიბოთ რა. ესეთი ამბავი გვაქვს. მეგობრებო, ხმა მესმის უკვე შიგნით არიან. ეხლა მოვედით ბატონი ზურას იარაღის განხილვის ქოხში, ხო ესე შეიძლება, ხო? ანუ ხო იუთუბერის ქუხია, გია ხათია. შიგნით არიან ბიჭები და შევიდეთ ერთიან, აი. სიტმოში კაია? გამარჯობათ. სიტმოში კაია ბიჭები? მაგარი. რაკენ? აუ, რა გაყინული ხელები კაცი. ბატონო ზურა, პირველ რიგში რა მაინტერესებს? აი ბიჭოს როგორ შეაბა, როგორი მოდომებით იყვნენ რაღაც შემართებითა და ასე შემდეგ. ანუ მოგეწონა. ეთქობოდა თუ ჩემი იმედი გქონდა. ეს სხვათა შორის ეს დამოვიდა. ეს წვადი რა დავალება გააკეთეთ, რომ ეს შამპურები შემოვიდა. გამოგიგზავნა. ეს ჩვენი ცხოველები ვაკეთეთ. იყო ცხოველების ტრენერების პაროდიები. მე კობრა გავაკეთე. კობრა გავაკეთე. ოპა, ასისინა. და რაც თავარია, გამოიწერეთ ყველას არხი და შემდეგ შეხვედრამდე. ჩვენ ვიწყდავთ. წავედი. ჩვენს გამოვწერებს გაუმარ! ჯოს! გაუმარ! ჯოს! გაუმარ! ჯოს! გაიხარეთ. ეს კი გახალთ ჩვენი TikTok ედიტორების გამარჯვებულები. გამოიყენე #newelsirwa და მოიგე გარანტირებული პრიზები.